ცოტა გიხაროდან ცხოვრობა. ჩემთვის გაფსი. ვის რო გიხარია? აი ეს სამყარო უკვე ახმე დამეძინა და ეკრანსიკით ცოტა. აი ესეთ ხასიათზე ვარ და ხოვერ მოვიტყუებ. მე არ ვარ ეგეც. აი მიდი. გიორგი სიმღერებს უწყობ ხოლმე ხმას და ისე გამოვიდა რომ რაღაც ამ სიმღერამ ნახა დღის შუქი ასე მკაფიოდ დუეტის სახე მიეცა და რაღაც შოუს ბენთან ერთად შევასრულეთ მე და გიორგი პირველად მოყვა დიდი გამოხმაურება ხალხის მოწონებაც ძალიან მიხარია ეს სიმღერა არის რაღაც ჩემს 20 წლამდე ასე ში დაწერილი სადაც ესეთი თავგადასავლების მაძიებელი ახლაც ვარ მაგრამ თავგადასავლები ზოგადად ასაკს არ გულისხმობს რაღაც ჩარჩოს ბავშვობაშიც ასეთი ვიყავი და რაღაცნაირად არ დათვალო დაიღლებით საზე ბევრი ვარსკვლავებია ჯობია მანახო გზები სადაც თავგადასავლებია ასე თქვა აი ამ სათავგადასავლო ემოციურ ეიფორიულ გზაზე სულაში შემომეწერა თუ შეიძლება ითქვას ეს სიმღერა просто ацухებს ეს აუ რა ხა ყველა შედარებით ჩემ უბრალოდ ასაცუხებს ეს ამბავი რომ გიორგი გთხო მინ ცოტა ნაკლები შედარებით არა ძალიან აწუხებს. ცოტა მოკვდავით ხალხისთვის გასაგებენაზე ისაუბრე და მე ხალხს ვეკითხები ხოლმე ისე მეხეთი, იმიტომ რომ ჩემთვის მისაღებია და კი არა ანუ არ მგონია რომ საერთოდ ხვანაირად საუბრობს ყური ასე ვთქვათ ყოველდღურად მიჩვეულია. სოციალურ სივრცეში გამოჩნდა ვიდეო რომელსაც ქვია გავღმერთიანდეთ. და რაღაცნაირად ეს არის ჩემი საზრით პირველი ნაბიჯი რაღაცნაირად ჩემ პირველი ნაბიჯი ვფიქრობ ეს არის და ვფიქრობ არა იმიტომ რომ პიროვნებას გამომხატავს არამედ იმიტომ რომ ჩემს დამოკიდებულებას გამოხატავს სამყაროსადმი ეთანხმები დიახ ჩემი შინამოდან გარემოდან რაღაც მაკავშირებელს აჩენს და რა ვარ პირმთვარე ბადრის ბევრი იქნება ჩემს ამას ეს მადრის თუ არი წამი ღთიური მადრის ცხონად ვერ მიიღე ყელს გამოღადრილს ეს შრამი ყელზე რაც მაქვს გამოღადრილ ყელს ვეძახი საჩუქარს უფლისგან რამეთუ ეს ნაიარევი მახსენებს თუ რავდენ უყვარვარ უფალს იმიტომ რომ ბევრი სნეულება არის სადაც ფიზიკურად ჩარევა არაფერს გამოიღებს ნაყოფს სამედიცინო და არც წამალი არსებობს განსაკუთრებული ასე რომ ჩემ შემთხვევაში ქირურგიულმა ჩარევამაც გამოიღო ნაყოფი და წამალიც არსებობს შესაბამისი. ასე რომ ყველა იმ ადამიანს მინდა უთხრა რომ ვინც განსაცდელსა შინა რომ სასვირამდნერ გამოვეკერებით თუ არ მივდივართ ცისკენ სიკეთის და სიყვარულის თესვით. სხვა შემთხვევაში არანაირი საშუალება არ არსებობს რომ შენ სადა იმკვიდრო და ცას გამოეკერო. მე ასე ვამბობ ხოლმე სიყვარულს მე ბაღი ვარ. დიახ. ეს ჩემი ბაღი, გაიცანეთ. გაიცანეთ. არა, ეს ჩვენი ბაღი, ჩემი არ არის. როგორ არის იცით? мама მყავს იურისტი. ბიძა მყავდა იურისტი. мама ჩემი ძმა და ასევე დედა ჩემი ძმა იურისტი გახლავთ. და როდესაც მე უნდა რაღაც გზა მერჩია მითხრეს გიორგი რა გზას აირჩევ? და მე космонавტობა მინდოდა. მაგრამ შორი იყო ნასას კოლეჯი. არა იმიტომ რომ ამერიკაში უნდა წავსულიყავი, არამედ იმიტომ რომ 8 წლამდე მომიწევდა ყოფნა, 6-8 წელი. ეს ძალიან დიდი დრო იყო ჩემი ოჯახის გარეშე გასატარებელი და გადავწყვიტე რომ ლექსებით მეფრინა კოსმოსში. და პოეზიით და ჩემს ოჯახთან გამეტარებინა ჩემს სამშობლოში ის საკვანძოდ მნიშვნელოვანი დრო, რაც სკოლის დამთავრების შემდეგ უნივერსიტეტის ასაკში უნდა გაატაროს ადამიანმა.
ასე რომ გადავწყვიტეთ რომ მეც მამათა და ბიძათ კვალს გავყოლოდი და ჩავაბარე ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში იურიდიულ ფაკულტეტზე. პროცედურული საკითხები იყო განსასჯელად ჩემს თავში. გადავწყვიტე რომ უფალია მსაჯული და ასე ვთქვათ მოსამართლე არ მსურდა რომ მე ვყოფილიყავი. რამეთუ უფალი არის მოსამართლე. საკუთარ თავის გამორკვევას უფრო მეტი დრო დაუთმე ვიდრე ვინ ტყვანია და ვინ მართალი ამის გარკვევას. ის არის ჩემი რუსულის უსაყვარლესი მასწავლებელი. ქალბატონი ვალია, თუ არ ვწდები და თუ შეიძლება უნდა ვნახო რა. თუ არ მეშლება უბრალოდ. ქალბატონო ვალია. ქალბატონო ვალია, თქვენ ხართ? როგორ ზანდები? მაიცი ზალათოი. როგორ ზანდები? მაიცი ზალათოი. Какая же ты тебя вижу. Вах, Рубер Гамахара, твен махилом. Па, и ты павлюшен в Facebook, вижу тебя. Какая рада. Почему? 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 Джалиан Гавихара, да? Джалиан Диди Мадлова. Джалиан Диди Мадлова. Косни ты берешь. Карга ты хави. Нахом здесь. Хау, Рогур. გამიელვა ბავშვობა მოცვათ დიდებულს.